ეს ამბებს გადავავლოთ თვალი. მწერალთა სახლში ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით ფესტივალი ფანარტი გაიხსნა. კონცერტების ციკლი იმითია გამორჩეული, რომ ერთდროულად ხელოვნების 10 ჟანრს აერთიანებს და მისი მიზანი ნიჭიერი ხელოვანი ახალგაზრდების პოპულარიზაციაა. ნიკოლოზ რაჭველის თანაავტორობით წარმოდგენილი ფესტივალი 31 მარტს დასრულდება. კეთილი საქმე, რომელიც ჩვენ მომავალ თაობას ჩვენს გვერდით დადგნენ თითოეული ჟანრის პროფესიონალები, ისეთი ადამიანები, რომელთა გვერდში დგომა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ არჩევანის გაკეთებისთვის, როგორი არჩევანიც მათ გააკეთეს, ასე რომ ძალიან საინტერესო ფესტივალი გველოდება, რაც მთავარია, უცხოელი შემსრულებლებიც გვყავს, ასე რომ უბრალოდ დადგეთ და ისიამოვნეთ. ბევრი მონაწილე იყო, აქედან შეირჩა რამოდენიმე, ყველაზე გამორჩეულად ნიჭიერი კომპოზიტორები. მიხარია ის ფაქტი, რომ არა მარტო ქართველები მონაწილეობენ ამ ფესტივალში, არამედ უცხოელი კომპოზიტორებიც და წარმატებას ვუსურვებ.